სახარების არასოდეს. ო, უფალო! დაე არასოდეს აღმოვჩნდე მდგომარეობაში, სადაც არ მეცოდინება ჭეშმარიტება. დაე არასოდეს დავენდო სწავლებას, რომელიც წმინდა წერილზეა დაყრდნობილი. თუმცა არ მოაქვს ხსნა და ხელს არ უწყობს სულიერ ცხოვრებას, რომელიც არ მასწავლის უღთოებისა და ქვეყნიურ გულისთქმათა უარყოფას. ან არ მეხმარება ვიცხოვრო ფხიზელი, მართალი და ღვთისმოსავი ცხოვრებით. შემაძლებინე, რომ არასოდეს დავეყრდნო საკუთარ შეხედულებებსა და გადაწყვეტილებებს. არამედ შენს ძალაში, შენში ვიყო ძლიერი. დაე, მუდამ საკმარისი იყოს შენი მადლი. ყოველ ჩემს მოვალეობაში, განსაცდელსა და უთანხმოებაში. დაე, არასოდეს დავივიწყო, რომ მუდამ შენ მოგმართავდე. ყოველი ჩემი სულიერი საწუხარისა თუ ქვეყნიერებაზე არსებული გასაჭირისას. ყოველი ჩემი დაუკმაყოფილებლობისას, რომელსაც განვიცდი შექმნილ სამყაროში. დაე, არასოდეს დავივიწყო, რომ მივიდე მასთან, ვინც მადლითა და ჭეშმარიტებითაა სავსე. მეგობართან, რომელიც მუდამ მოყვარულია, რომელიც თანამიგრძნობს ჩემს ყოველ უძლურებაში და რომელსაც განუზომლად მეტის გაკეთება ძალოუძს ჩემთვის. დაე, არასოდეს შემოვსაზღვრო ღვთისმოსაობა განსაკუთრებულ შემთხვევათა მიერ, არამედ ყველა ჩემს გზაზე შეგიცნობდე შენ. დაე, არასოდეს შემოვსაზღვრო ჩემი ლოცვები და შენთან გასატარებელი დრო. ამა თუ იმ დროით. არამედ შენს მოშიშებაში ვიყო მთელი დღე. დაე, არასოდეს ვიყო ღვთისმოსავი მხოლოდ შაბათ დღეს. ან შენს სახლში ყოფნისას. არამედ ყოველ დღე შინ თუ გარეთ. დაე, არასოდეს იყოს ღვთისმოსაობა ნიღაბი, არამედ იყოს ჩვეულება. არა მხოლოდ ჩვეულება, არამედ ჩემი ბუნების ნაწილი. არა მხოლოდ ბუნების ნაწილი, არამედ თავად ცხოვრება ჩემი. ჰქმენ სიკეთე ჩემდამი შენი განგებულებით. მთელი შენი მადლით. თაყვანისცემის, ლოცვათა და ქებათა მეშვეობით. და ბოლოს, ნება მომეცი, შევაბიჯო იმ სამყაროში, სადაც არ არის ტაძარი, არამედ არის მხოლოდ შენი და კრავის დიდება.